ჩვენზე გაუპრასდი, როცა ზელენსკიზე განცხადება გააკეთა. რა გოგიდე? ზელენსკიზე განცხადება. ზელენსკიზე განცხადება რო გავაკეთე, ნუ გაუპრასდი, იმიტომ რომ ზელენსკიზე ეხაც გავაკეთე მაგაც. ქურდულია? არ არის ქურდული. ღორი ქართულია რა, იმიტომ რომ ქართული დროში ძიძგა და დაგვცინო და რა ძალი და გონი ქონდა 2008-ში. 2008-ში તો ანუ ეს შენ ეცე ტერას ტიპი რომელიც შემსრულებელი ხარ როლის? შენ ხო რა როშუშია? ეს იყო კავაენში დაჭეწერი სკეჩი. არა, მაშინ მე გავალ მაგათ რო დაბომბი. არა, სკეჩი იყო რა ზი მასლაი. ხო, სკეჩი. აი რა გავა. არა, არა, სკეჩი. ეს არისო მისი პოლიტიკური იყო ჩვეულები. ეს ხო იყო სკეჩი. ეს ომ იქ დახოცილ ხალხზე იყო ლაპარაკი რა. ხო, აბას რალსა იაბოსოსო კარგი არის? მე რა. ასე იყო იმის მაგრამ რო გეთქვა რომ სლავა უკრაინია და არ ვიტყოდი მე სლავა უკრაინა, სლავა სლავა გრუზია ჯერეკეთი და სლავა უკრაინა. კაბუ. სავშია. ჩემი ქვეყანაც იმობა და მაშინ მაგირო გააკეთა. ჩაგითვალა თუ არა? ბევრმა აი პრორუსულობა ჩაგითვალა. მეთმა ყველას ხელი მომარწოს თო. მე პრორუსულებო, მე რუსებს ვესტროდი ერთი პერიოდი იყო რა. რო იწოდნენ. მის ეგეთ ჩამიტვალა. და ეხაც რო იყოს შესაძლებლობა დიდი სიამოვნები წავალ და ჩემ ქვეყანას გიბრუნა შემოგვიბილი რომ აქ იქა. ხო, მე ეს ეგალბარდები თუ რაღაც ჯანდაბები რო არის შემოგი. იქა დიდი სიამოვნები დავდგები და კიდევ ესო. კიდევ თუ მომიწია? რა თქმა უნდა, ო, რა თქმა უნდა და ეგეც ყველა სიტყვა, ყველა პატარა გამონათქვამი რომელიც ეხება ჩემს ქვეყანას, ძალიან მტკივა. Путин война начинать, я с ружьем бежать, самолет летит, бомба падает, я какать. Что? Я какать, качу. Я обесрался, хвери. საქართველოს რა გადაო და ეგნა? საქართველოს კი არ იღადაო, მაგ იყოს დახოცილ საქართველოსზე იღადაო. დახოცილ შეშინებულ საქართველოსზე იღადაო. ამის უტაქტო დედა მოტყან.